საქართველოს კულტურის ჩადაძაგლთა დაცვის მინისტრმა ნიკოლოზ რურუამ ბაღდათის კულტურის ცენტრში სამუსიკო სკოლების რამდენიმე პედაგოგის დიპლომები და სიგელები ბაღდათის კულტურის სფეროში შეტანილი წვლილისთვის გადასცა. მინისტრთან შეხვედრაზე მისულმა პედაგოგებმა იმედი გამოთქვეს, რომ მათი პრობლემები, რომელიც ძირითადად ცირი ანაზღაურებას ეხება, მალე მოგვარდება. მინისტრმა ინფრასტრუქტურის მოწესრიგების მიზნით საჩუქარი ბაღდათის კულტურის ცენტრსაც გადასცა. Ეს მოხდა დაჯილდოება 4 პედაგოგისა, ვინც ხშირ შემთხვევაში ისტორიულად წლების და წლების განმავლობაში მაგაკეთებდნენ ძალიან ენთუზიაზმს. დღეს ეს ასე აღარ არის, ბუნებრივია, გამარჯვებული პირობები, მაგრამ მეორეა კიდევ შესაძლებელი გასაკეთებელი. პირადად მე თუ მკითხავთ სამუსიკო სკოლის პედაგოგი ვარ და მე მაწუხებს ჩემი პრობლემებიც, რა თქმა უნდა, ის რომ ძალიან ანაზღაურება დაბალი, არა გვაქვს ინსტრუმენტები ნორმალური, ძალიან კარგი სკოლა გვაქვს, უკვე ისეთი რემონტი გაუკეთა, არ ნახული თბილისშიც ალბათ შეშურდებათ ისეთი, მაგრამ ინსტრუმენტების გარეშე და აიმ სახელფასო რაღაცა იმის გარეშე თუ ამასაც გაითვალისწინოს ბატონი მინისტრი და ჩვენც აი ხრივ მოვხედავ, ძალიან კარგი იქნება. მეტი ყურადღება თითეულ პედაგოგთან, რომ პედაგოგი მე მგონი არის იმის ღირსი, რომ ცოტა მეტი კონდეს ის ანაზღაურება, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი კარგია, ახალი აპარატურა, ყველაფერი, მაგრამ პირადულიც ცოტა